გარეშე ბავშვთა ფონდის და საერთაშორისო სატელეკომუნიკაციო კავშირის ანგარიშის თანახმად საქართველოში სასკოლო ასაკის ბავშვების 15% სახლში ინტერნეტზე წვდომა არ აქვს. რა გავლენას ახდენს პანდემიის პირობებში ინტერნეტის გარეშე ცხოვრება მათ მომავალ განვითარებაზე? ამაზე საუბარს სტატია სტუმართან ერთად გააგრძელებს, რომელიც უკვე გვერდება პირდაპირ ეთერში. სტატია დილომშვიდობის და გისმენთ. დილომშვიდობის ანა, კიდევ ერთხელ დიახ, საქართველოში კორონავირუსის პანდემიის გამო სკოლების დახურვა დაახლოებით 661500 ბავშვს შეეხო, რომლებსაც ვირტუალურ რეჟიმში სწავლაზე გადასვლა მოუწიათ, რაც იმას ნიშნავს, რომ ის ბავშვები, რომლებსაც არ აქვთ ინტერნეტზე ხელმისაწვდომობა, ფაქტობრივად განათლების მიღმა რჩებიან. ჩვენს ქვეყანაში ინტერნეტის ხელმისაწვდომობის პრობლემა არ არის ახალი და ჯერ კიდევ პანდემიამდე მზარდი იყო იმ ახალგაზრდების რიცხვი, რომლებსაც ესაჭიროებოდათ საბაზისო ციფრული დასაქმების შესაბამისი და სამეწარმეო უნარჩვევების შესწავლა იმისათვის, რომ 21 საუკუნის ეკონომიკის პირობებში კონკურენტუნარიანობა იყოფილიყო. არსებულმა ვითარებამ კი ცხადია მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა. ციფრული უთანასწორობა კიდევ უფრო აღრმავებს ქვეყნებსა და თემებს შორის არსებულ მდგომარეობას. შესაბამისად, ყველაზე ხელმოკლე ოჯახებში, სოფლად და დაბალშემოსავლიან ქვეყნებში მცხოვრები ბავშვები და ახალგაზრდები კიდევ უფრო ჩამორჩებიან საკუთარ თანატოლებს. ამასთან ერთად, ცირდება ამ გამოწვევის გადაჭრის შესაძლებლობებიც. უფრო მეტ, მაია ქურციკიძის განმავისმენთ, იუნისეფი საქართველოს კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო მაია, მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. რა ძირითადი ტენდენციები გამოიკვეთა იმ კვლევის ფარგლებში, რომელზეც მე ვისაუბრებ? მოკლედ. მოგესალმებით, ვესალმებით ყველა ტელემაყურებელს და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის ინტერნეტი. თქვენ როგორც სწორედ აღნიშნეთ, თათია, ინტერნეტის ხელმისაწვდომობა ისედაც არის პრობლემა საქართველოში პანდემიის და მიუხედავად, იმიტომ რომ ჩვენ შეუძლებელია ვილაპარაკოთ ნორმალურ და ხარისხიან განათლებაზე დიახ 21 საუკუნეში ინტერნეტთან ხელმისაწვდომობის გარეშე. შეუძლებელია ბავშვებმა მიიღონ ნორმალური განათლება, თუ მათ არ აქვთ დომა ინტერნეტთან და ელექტრონულ მოწყობილობებთან, იმიტომ რომ ძალიან ხშირად უკვე სკოლებს, სასკოლო პროცესის ნაწილიც არის ინტერნეტით ინფორმაციის მოძიება და გამოყენება სწორედ ელექტრონული მოწყობილობების. ახლა ამას ჩვენ გვერდს ვერ აულეთ. ამიტომაც რასაკვირველია, ყველა ბავშვს უნდა ჰქონდეს წვდომა ინტერნეტთან, რათა მათ შეძლონ ხარისხიანი განათლების მიღება, ურთიერთობა მეგობრებთან, სოციალიზაცია და სხვა უნარჩვევების განვითარებაც. ახლა ბუნებრივია, რისკებთანაც არის ეს დაკავშირებული, ეს კიდევ სხვა თემა, თუმცა მნიშვნელოვანია ბავშვებმა ასევე იცოდნენ, ინფორმაცია ჰქონდეთ იმ რისკების შესახებ, რომლებიც შეიძლება თან ახლდეს ინტერნეტთან, ინტერნეტში ურთიერთობას. ასევე პანდემიას რაც შეეხება, რასაკვირველია, ახლა ყველაფერი გადავიდა ონლაინ რეჟიმში, მათ შორის განათლებაც და თქვენ როგორც თქვით, ძალიან ბევრი ბავშვი დარჩა სახლში და დაიხურა სკოლები და ამიტომ მათ მოუწია დისტანციურ განათლებაში ჩართვა. და ის ბავშვები, რომელთაც არ ჰქონდათ ხელმისაწვდომობა ინტერნეტთან, რასაკვირველია, მათთვის გახდებოდა შეუძლებელი დისტანციურ განათლებაში ჩართვა და ხარისხიანი განათლების მიღება. და ეს უკვე რამდენიმე თვეა გრძელდება. ამიტომ ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ მთელი წლის განმავლობაში ამ ბავშვებს არ ჰქონდათ საშუალება მიეღოთ განათლება. მაგალითად, აი როგორ აფასებთ მდგომარეობას? გვესმის, რომ გაზაფხულზე როდესაც დაიწყო ეს კრიზისი და მოულოდნელად მოუწია სკოლებს გადაწყობა, შეიძლება სახელმწიფომაც ვერ მოახერხა სრულად მოცვა და დახმარება იმ ბავშვებისას, ვისაც შეიძლება ეს პრობლემა ქონოდა. უკვე ახალი სასწავლო წლიდან, სექტემბრიდან, როცა განახლდა, როგორ აფასებს იუნისეფი ზოგადად ქვეყანაში ამ მიმართულებით მომზადებას, ასე ვთქვა, და რამდენად იყო გათვალისწინებული მათი დახმარებები, დახმარება, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდებოდა იმისთვის, რომ თანასწორი ყოფილიყვნენ, ასე ვთქვა, და განათლებაზე ხელმისაწვდომობა ქონოდათ? დიახ, რას პანდემიამ სერიოზული გამოწვევა შეუქმნა ძალიან ბევრი ქვეყანაში ბავშვებს, ეს მარტო საქართველოს პრობლემა არ არის და მსგავსი სიტუაცია იგივე ინტერნეტთან ხელმისაწვდომობის დაკლებობა ძალიან ბევრ ქვეყანაში არის და შესაბამისად კი სახელმწიფო მთავრობები იყვნენ მომზადებელი ახლა გაზაფხულზე, როდესაც ეს დაიწყო. თუმცა რასაკვირველია, უნდა ყველაფერი გაკეთდეს იმისათვის, რომ მოხდეს ამ ბავშვების დაკავშირება ინტერნეტთან და მათ ჰქონდეთ ელექტრონული მოწყობილობები. ახშე მე პანდემიის და მიუხედავად ჩვენ ძალიან ბევრს დავდივართ რეგიონებში და მე თავად მინახავს ბავშვები, ოჯახები, უფრო სწორად, სადაც არის 5 ბავშვი და 1 მობილური.
ტელეფონი აქვს ოჯახთან, ნუ შესაბამისად შეუძლებელია ვივარაუდოთ რომ ერთი მობილური ტელეფონით ხუთი ბავშვი ისარგებლებს და ჩაერთვება დისტანციურ განათლებაში. ამიტომ რასაკურველია სახელმწიფო კერძო სექტორთან თანამშრომლობით ფაზი მინდა გაუსვას სწორედ კერძო სექტორის სოციალურ პასუხისმგებლობას. მნიშვნელოვანი არის რომ მათ ყველაფერი გააკეთონ, ითანამშრომლონ იმისათვის რომ აი ეს წვდომა ჰქონდეთ ბავშვებს ინტერნეტზე. რამდენადაც თქვენ სწორად აღნიშნეთ, ახლა თუ მოხდა დიდი წვდომა და ხანგრძლივი დროის განმავლობაში ბავშვებს არ ჰქონდათ შეხება ინტერნეტთან და განათლების მიღების შესაძლებლობა, ეს პრობლემას შექმნის ზოგადად ხომ კონკურენტული მუშახელის ესე იგი თვალსაზრისით და ბავშვებს ვერ შეეძლებათ რომ რაღაც სარდებელი მოუტანონ ეკონომიკას, როდესაც ისინი გაიზრდებიან, იმიტომ რომ მათ ისინი ვერ შეძლებენ ნორმალური უნარჩვევების მიღება. რომელ რეგიონებში ყველაზე მთავარი პრობლემა, ქალბატონ მაია, სად არის ყველაზე მეტად მოწყვლადი ამ მიმართულებით ბავშვები? იცით, სოფლებში მცხოვრები ბავშვები უფრო დაუცველები არიან, ამ იქ არის უფრო მეტი პრობლემა, თუმცა ქალაქებშიც არის ეს პრობლემა და ყველაფერი უნდა გააკეთდეს რომ ეს აღმოიფხვრას. ახლა იუნისეფმა რაღაც კონკრეტული ინიციატივები მსოფლიოს მასშტაბით განახორციელა, მაგალითად სწორედ სატელეკომუნიკაციო კავშირთან ერთად შექმნა ერთობლივი პროექტი სახელწოდებით გიგა, რომელიც სწორედ სთავაზობს ბავშვებს ინტერნეტთან წვდომას. საქართველოში ჯერ არ არის თქვა ეს გააქტიურებული, ამიტომ ჩვენ რასაკურველია თანამშრომლობთ მთავრობასთან და ვეხმარებით მათ დისტანციური განათლების გაუმჯობესებაში, თუმცა რასაკურველია პირველ რიგში მთავარი არის რომ წვდომა იყოს ინტერნეტთან და ეს არის პირველი რიგის ამოცანა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვთქვი, კერძო სექტორთან თანამშრომლობა ამ მხრივ არის მნიშვნელოვანი. კი ბატონო, იმედია თანამშრომლობა გაითვალისწინებს მაქსიმალურად და ეს წელი ფაქტობრივად, რომელიც ალბათ სრულ წელი გაგრძელდება, იქნება რაღაცნაირად შევსებული და გადაჭრის შესაძლებლობები ნელა უფრო მეტად გაჩნდება, რაც ამავდროულადაც გამოადგენთ პრინციპში მათ. ძალიან დიდი მადლობა რომ გასხვდეთ საქმიან დილის შეკითხვებს. მაია ქურციკიძე, იუნისეფის საქართველოს კომუნიკაციების პროგრამის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად.